და პარლამენტის შენობის წინ ვითარებას თქვენ ეკრანებზე ხედავთ. იქ კლავაც რჩებიან მოქალაქეები, მშვიდობიანი დემონსტრანტები, რომლებმაც დღევანდელი ღამე გაათენეს სწორედ პარლამენტთან. რა შეეხება გარკვეულ აქტივობას სამართალდამცავთა მხარეს, ხედავთ კადრში, რომ თავისუფლებაზე განლაგებული სპეცრაზმი ამ წუთებში იძრება, როგორც ჩანს პარლამენტის მიმართულებით. ყოველ შემთხვევაში წყობში უკვე ჩადგნენ როგორც წყლისჭავლის მანქანები, ასევე სპეცრაზმის წარმომადგენლები და სპეციალური ტექნიკა, რომელიც დემონსტრაციების დასაშლელად გამოიყენება. ირაკლი ბახტაძე იმყოფება შემთხვევის ადგილზე, იზგვირდება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რა შეგიძლია გითხრა დამატებით? ხელი გაწია, ხო არ გადმოდიან, ერთი წამი ბოდიში პირდაპირ ეთერში ვარ, არ ყვირივა წესიერა. და ახ მიშა, თქვენ ხედავთ სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლებს და სპეციალურ ტექნიკას, რომლებმაც სავარაუდოდ სულ ცოტა ხნის წინ უკვე მიიღეს შესაბამისი უწყების თანამშრომლებისგან ბრძანება, რომ უკვე დაიძრნან საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე და სულ ცოტა ხნის წინ თავისუფლების მოედნიდან უკვე დაიწყეს მათ წამოსვლა საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. სპეცრაზმელების ნაწილი უკვე განლაგებულია კონკრეტულ ტერიტორიაზე და თქვენ ხედავთ ასევე წყლისჭავლის ავტომობილებს და სულ ცოტა ხანში უკვე დაიწყებენ ეს ადამიანები მსვლელობას საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ყოფ ადამიანებს რა თქმა უნდა თან აქვთ სპეციალური ეკიპირება, ფარი, წყლის ამოდის გიხდით ცრემსადენი გაზი და ასევე ხელკეტები, რომლითაც ძირითად შემთხვევაში ხდება მოქალაქეების მიმართ კონკრეტული ღონისძიებების გატარება. თუმცა ახლა დღეს რისთვის დასჭირდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ადამიანების გამოყენა, კი ბატონო, ბოდიში გიხდით, მუშაობთ ჩვენს ბოდიში. რისთვის დასჭირდა ამ ადამიანების გამოყვანა მშვიდობიანი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ არის უცნობი, რადგან ადამიანები, რომლებიც რუსულ კანონს აპროტესტებენ უკვე რამდენიმე საათია რუსთაველის გამზირზე, არც პარლამენტის პიკეტირება უცდიათ და არც სამართალ დამცველებს დაპირისპირებია რომელიმე აქ მყოფი პირი. როგორც თქვენ ხედავთ, გიგივი აქეთ რო გადმოვიდეთ აქეთ ამხარეს რა, როგორც თქვენ ხედავთ კატში უკვე სამართალ დამცველების, აი უკან ემატებიან სპეცრაზმელები და მას შემდეგ რაც უკვე თავისუფლების მოედანი გადაივსება, სავარაუდოდ სპეცრაზმელებით ამის შემდგომ უკვე დაიწყებენ მსვლელობას. ახლა თქვენ ხედავთ, რომ თითქმის გალერეა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე არიან განლაგებულები სპეცრაზმელები სპეციალური ეკიპირებით და აქ არის ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის სპეციალური ავტომობილი და სავარაუდოდ ცოტა ხანში უკვე დაიწყება აქ მსვლელობა. ასევე განახებთ პირდაპირ რა ხდება სპეცრაზმელების მოპირდაპირე მხარეს აქციის მონაწილეთა ნაწილი რამდენიმე წუთის წინ გადმოვიდა ამ ტერიტორიაზე, რადგან უკვე მათთვის გახდა ცნობილი, რომ სპეცრაზმელებმა მიიღეს შესაბამისი დავალება, რომ წამოვიდნენ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. აი თქვენ გესმით სიმღერა, სიმღერით ხვდებიან აქ მყოფი ადამიანები, შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების თანამშრომლებს. შეჯანავარ ნურაფისუ გეშინია. თქვენ გესმით შეძახილები, საქართველო სიმღერით შეხვდნენ აქციის მონაწილეები, სიმღერით შეხვდნენ ამდილად აქციის მონაწილეები განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს, რომლებიც ახლა განლაგებულები არიან თითქმის გალერეა თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი ეოდებიან როგორც ჩანს შესაბამის ბრძანებას იმისათვის, რომ უკვე გადმოინაცვლონ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, იქ სადაც მშვიდობიანი აქციის მონაწილეები იმყოფებიან. თქვენ გესმით შეძახილები, სწორედ ამ ფორმით დაახვდნენ რუსული კანონის მოწინააღმდეგეები შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებას, სპეცრაზმელებისა და სპეციალური ეკიპირების გამოყვანის გადაწყვეტილებას. უпростоრეთ გრძელდება აქ ვითარება, აქციის მონაწილეთა ნაწილიც უკვე გადმოდის იმ ტერიტორიაზე, სადაც არიან სპეცრაზმელები განლაგებული და ეს როგორც გითხარით არის თბილის გალერეა თბილისის მიმდებარე ტერიტორია. სულ ცოტა ხანში ალბათ ისევ მიიღებენ აქ მყოფი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები კონკრეტულ ბრძანებას და ამის შემდგომ ისევ დაიძრებიან საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც მაყურებელმა სულ ცოტა ხნის წინ ჩვენი ეთერის მეშვეობით იხილა, ასეულობით სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომელი ახლა ტერიტორიაზე მობილიზებული, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით არის გამოყვანილი
გამოყენილი სპეციალური ტექნიკა წყლილშავლის ავტომობილები, რომლითაც სავარაუდოდ დაიწყა, თქვენ ხედავთ, ცოცხალი ჯაჭვი გააკეთეს მოქალაქეებმა სპეცრაზმელების პირისპირ საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით. მშვიდობიანად ხვდებიან ეს ადამიანები განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. მე ვეცდები ახლა გავესაუბრო აქ მყოფ ადამიანებს, რომელსაც სავარაუდოდ ზურგიც რო არჩანდეთ, გივი, ისე ვქნათ, რომ არჩანდნენ აქციის მონაწილეები. თუ ეოდით სპეცრაზმელების გამოჩენას ამ ტერიტორიაზე და რო გითხრათ თქვენ? Ну, я вот, да, велодит, аморисхули იყო, რო არ მოსულიყვნენ, აბარა. Да, ай, ასეულობი სპეცრაზმელი დგას ახლა ჩვენს წინ და ეოდებიან სავარაუდოდ ბრძანებას. არაუშავს, მაინც ვერ დაგვაშინებენ, რაც არ უნდა გააკეთონ და რაც არ უნდა ეცადონ, ჩვენ არ დავიშლებით, ვიქნებით ბოლომდე აქ და მიუხედავად იმისა, რომ ძალადობენ ხალებზე, ბავშვებზე და ახალგაზრდა თაობაზე, მაგით ჩვენ არასდროს არ შევშინდებით. ბატონო, დიდი მადლობა, თქვენ უსმენთ აქციის ერთ-ერთ მონაწილეს, ჩვენ ამ პერიოდის მანძილზე ვიხილეთ არაერთ არაპროპორციული ძალა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლების მხრიდან და მიუხედავად ამ დაშინებებისა და იმის რაც მოხდა რამდენიმე დღის განმავლობაში, რაც ხდებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში, უბრალოდ რუსთაველის გამზირზე აქციის მონაწილეები არ უშინდებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების თანამშრომლებს. ისინი ახლა პირისპირ დგანან სპეცრაზმელების წინ და ამბობენ, რომ არ დაიშლებიან, რადგან ისინი არ ჩადიან არანაირ უკანონო ქმედებას. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ადმინისტრაციული სამართალ დარღვევაც არ ჩაუდენიათ დღეს აქციის მონაწილეებს, მათ არ უცდიათ არც პარლამენტის პიკეტირება. დღეს ისინი ნამდვილად სიმღერით, ცეკვით და თამაშით აპროტესტებდნენ ხელისუფლების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს, თუმცა როგორც ჩანს, მართლმა პარტიამ ახლა გადაწყვიტა, რომ გაათავისუფლოს ნიანდაგი და დეპუტატები, რომლებიც სულ რამდენიმე საათში უკვე საკანონმდებლო ორგანოსთან გამოცხადდებიან და რუსული კანონის განხილვას დაიწყებენ, შვიდობიანად შევიდნენ, მათ არ გაიგონონ პროტესტის ხმა და ეს ჩვენ უკვე არაერთხელ ნახეთ, როდესაც ქართული ოცნების დეპუტატებს მოუწიათ პარლამენტის დატოვება სწორედ საგანგებო უფრო სწორედ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლების თანხმებით. მე შევეცდები, ასევე გავესაუბრო აქციის სხვა მონაწილეებსაც. გივი, წამოროგ, აი როა ჩვენო და აი ყვითელი ავტობუსები რო შემოყავთ ეხლა იქიდან უკან, თუ ხედავს მაყურებელი, არ ვიცი, აი თქვენ ალბათ კაცშიც ადევნებთ თვალს, რო უკან დამატებით ავტობუსებით შემოყავთ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც სავარაუდოდ რამდენიმე წუთში სპეციალური ეკიპირებით აღიჭურვებიან და შეუერთდებიან იმ სპეცრაზმელებს, რომლებიც ახლა მშვიდობიანი აქციის მონაწილეების პირისპირ დგანან. როგორც გითხარით, ახლა გადაწყვეტილებას ეოდებიან ეს ადამიანები შესაბამისი უწყების ხელმძღვანელებისგან და ამის შემდგომ უკვე გადავლენ შესაბამის ქმედებებზე. იმედია დღეს მაინც მშვიდობიანი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გამოიყენებს არაპროპორციულ ძალას. აქციის მონაწილეების ნაწილი მოუწოდებს ახლა, აქციის მონაწილეები ერთმანეთს მოუწოდებენ, რომ გადაინაცვლონ უკან საკანონმდებლო ორგანოსთან, რადგან იქ მყოფ ადამიანებს სჭირდებათ დახმარება და სავარაუდოდ აქ მყოფი ადამიანები, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ გადმოვიდნენ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებთან, გადაინაცვლებენ ისევ საკანონმდებლო ორგანოსთან. ვითარება ახლა არის აქ ისე უცვლელი, სპეცრაზმელები, სპეციალური ეკიპირებული ავტომობილებით ისევ დგანან გალერია თბილისის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მათ როგორც ჩანს არ მიუღიათ შესაბამისი ბრძანება, რომ წავიდნენ მშვიდობიანი აქციის მონაწილეების წინააღმდეგ და უნდა აღინიშნოს ის, რომ სულ ცოტა ხნის წინ, არ ვიცი მაყურებელს ესმოდა თუ არა, ერთ-ერთმა თანამშრომელმა შეამოწმა ხმა, ის ცნობილი ხმა, რომელიც მოქალაქეებს მოუწოდებს, რომ დაიშავოს წინააღმდეგ შემთხვევაში მათ მიმართ გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული ნორმები. აი როგორც ხედავ, უკვე ნელ-ნელა იწყებენ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები გადაადგილებას და ისინი სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში წავლენ პარლამენტთან, იქ სადაც მშვიდობიანი აქციის მონაწილეები იმყოფებიან, ის ადამიანები, რომლებიც უკვე სამი კვირაა ხელისუფლების მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს აპროტესტებენ. აი თქვენ ხედავთ, რომ ორივე წყლის ჭავლის ავტომობილმა უკვე შესაბამისი ესე ვთქვათ ნატურები უკვე აანთეს და სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში დაიწყება ახლა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე მათი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა რამდენიმე წუთის წინ განცხადება, რომელსაც აი შევეცდები ახლა მე
წავიკითხო პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე აქციასთან დაკავშირებით საპოლიციო დანაყოფების წარმომადგენლები მობილიზებულები არიან და იცავენ საზოგადოებრივ წესრიგს. აქცია 12 მაისს 10 საათიდან მიმდინარეობს ჩიჩინაძის ქუჩიდან. მოკლედ შინაგან საქმეთა სამინისტრო რო კითხრათ მოუწოდეთ მონაწილეებს რომ გაითვალისწინონ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ გაცემული მითითებები და არ გაცდნენ კანონით განსაზღვრულ ნორმებს. და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს აქციის ორგანიზატორებს და მონაწილეებს გაათავისუფონ საკანონმდებლო ორგანოს შესასრულებლები იმისათვის, რომ დეპუტატებმა და აპარატის თანამშრომლებმა შეძლონ პარლამენტის შიდა სივრცეში შესვლა. ეს არის განცხადება, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. როგორც უცხების განცხადებაში ვკითხულობთ, ისინი მოუწოდებენ აქციის მონაწილეებს, რომ დაემორჩილონ პოლიციელების მითითებებს და ასევე მოუწოდებენ, რომ რაც შეიძლება მალე დატოვონ საკანონმდებლო ორგანო იმისათვის, რომ შევიდნენ დეპუტატები პარლამენტში და დაიწყოს კომიტეტი, სადაც რუსული კანონი უნდა განიხილოს ქართული ოცნების დეპუტატებმა. როგორც ხედავთ თქვენ კადრში, ვითარება აქ ისევ არის უცვლელი. ემზადებიან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები შესაბამისი გადაწყვეტილების მოსასმენად. სწორედ ამ გადაწყვეტილების შემდგომ დაიწყება სავარაუდოდ მსვლელობა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, იქ სადაც მობილიზებულები არიან, იმყოფებიან ახლაც უფრო სწორედ მშვიდობიანი აქციის მონაწილეები. გივი, წამო გადავინაცვლოთ რა წინ, თუ შეგიძლიათ წინ წამოვიდეთ ცოტა წინ. აქციის მონაწილეები იმ ადამიანებს, რომლებსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ასეულობით თანამშრომლებს სიმღერითა და ცეკვით შეხვდნენ და შეძახილებით, თუმცა ეს ყოველ შემთხვევაში ბუნებრივი ამითვის არ იქნება მთავარი, რადგან ისინი ეუდებიან ახლა სწორედ შესაბამისი უწყებების ხელმძღვანელების მხრიდან კონკრეტულ მითითებებს და ამ მითითებების შემდგომ გადავლენ ისინი კონკრეტულ დავალებებზე. სპეცრაზმელების უკან გივი, ხედავ აი ამათ უკან არიან კიდევ, თუ შეგიძლია რომ აჩვენო, აი გაჩვენებთ მე მხოლოდ ის არ არის აქ რაც თქვენ წინ ხედავთ უკან, აი ხათ ბოდიში გიხდით რა, ეხავე გადავალთ. აი თქვენ ხედავთ უკანაც, ეხ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანად სავსრეა თავისუფლების მოედანი განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები და სავარაუდოდ ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ შემოიყვანეს ყვითელი ავტომობილებით. როგორც გითხარით, ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთლიანად სავსეა ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები თავისუფლების მოედანი. აქ იმყოფებიან ასევე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები, პატრულო პოლიცია და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები. ეს დღეებია, რატომღაც ნიღბებით გადაადგილდებიან საპროტესტო აქციებზე. გივი, რადგან სამართალდამცველები გვიჩვენ, რომ დავტოვოთ ტერიტორია, დავტოვოთ ჩვენს და აქედან მოუყვეთ მაყურებელს, თუ რა ხდება. ჯერჯერობით, როგორც გითხარით, როგორ ჩანს, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს არ მიუღიათ შესაბამისი გადაწყვეტილება იმისათვის, რომ წავიდნენ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა სავარაუდოდ მალევე დაიძრებიან ისინი მშვიდობიანი აქციის მონაწილეებისკენ, იმ ადამიანებისკენ, რომლებიც რუსულ კანონს უკვე რამდენიმე საათია ქვეყნის მთავარ გამზირზე აპროტესტებენ.